ძალიან ბევრი გვეკითხება, ეს არის ავტოზაგზავო შემთხვევა თუ სადგურზე აფეთქება. ჩვენც პირველად ინფორმაცია რაც მოგვაწოდეს გითხეს რომ ეს იყო აფეთქება, თუმცა ადგილზე მოსულებს გითხეს რომ არანაირი აფეთქებას არ ქონია ადგილი, უბრალოდ როგორც პირად საუბრებში გაგუცხადეს, მაღალი სიჩქარით მოძრავი ავტომობილები ერთმანეთს დაეჯახდნენ და აი თქვენ ახლა კადრშიც გაჩვენებთ რომ სადგური მთლიანად არის ვთქვათ დანგრეული. მე ვეცდები რომ იქ რაც დამეტებით ინფორმაცია მოვიპოვო აქ